ტურის სოფელ ითხვისში მიწის ჩამოწოლის და სახლების ნგრევის მიზეზად პირველადი დასკვნის მიხედვით გასული საუკუნის 70-იან და 80-იან წლებში განხორციელებული სამთომპოებითი სამუშაოები რთული გეოლოგიური პირობები, უხვი ატმოსფერული ნალექი და სეისმური ბიძგები სახელდება. გარემოს ეროვნული სააგენტოს პირველადი დასკვნა გუშინ გავრცელდა. Თემაზე გუშინ მეოთხმა არასამთავრობო ორგანიზაციამ პრესკონფერენცია გამართა. ისინი საგანგაშოს უწოდებენ იმ ფაქტს, რომ გეოლოგიურ დასკვნაში ჯორჯიან მანგანეზის პასუხისმგებლობა არ იკვეთება. საქმე ის არის, რომ მარტში ითხვისში მიწის ჩამოწოლის შემდეგ დაინგრა და დაიბზარა რამდენიმე სახლი. ის ოჯახები, რომლებიც საფრთხის შემცველ ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ, ჭიათურის მერიამ ქირით გაიყვანა. ადგილობრივები მომხდარს კომპანია ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობას უკავშირებენ, რომელიც ჭიათურაში წლებია მანგანუმს მოიპოვებს. ჯორჯიან მანგანეზში კი აცხადებენ, რომ ითხვისის ტერიტორიაზე სამუშაოებს არ აწარმოებენ. სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევარი გიორგი ცინცაძე გვერდება ეთერში. ამ თემაზე სასაუბროთ. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თავდაპირველად დავიწყოთ ითხვისში არსებული მდგომარეობით. რამდენი ოჯახია ამ ეტაპზე ქირით გაყვანილი და ისევ მიმდინარეობს თუ არა პროცესები, როგორც ეს მარტში იყო? დიდი მადლობა, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ დროს უთმობთ ამ საკითხს. რაც ახლა მდგომარეობას ითხვისში, დაახლოებით 20-მდე ოჯახი არის დაზარალებული და ეს ზიანი განსხვავდება. სხვადასხვა სახლები სხვადასხვა ხარისხით დაზიანდა. არის სახლები, რომლებიც შეც უკვე შეუძლებელი არის გაჩერება, თუმცა არის ეს სახლები, რომლებშიც ჯერ კიდევ აფარებენ თავს ოჯახები, თუმცა არა მუდმივად, როგორც იცით, ადგილობრივმა მერიამ ისინი გადაიყვანა ქირით დროებით საცხოვრებლად. დაახლოებით 20-მდე ოჯახზეა საუბარი და ამ ოჯახების უმრავლესობა, ესე იგი უმრავლესობისთვის სახლები არის აბსოლუტურად ამორტიზებული და შეუძლებელი ექსხრობა. გრძელდება თუ არა პროცესი, ამაზე რთულია საუბარი. ამ ეტაპზე დასკვნის მიხედვითაც მომეტებული არის გეოლოგიური რისკები და რა თქმა უნდა ამას უპროსრულყოფილი კვლევა ჭირდება, თავშოთ სამომავლოდ სად არის თავშოთ მომეტებული რისკი და სად შეიძლება რომ გაგრძელდეს პროცესი. ეს არის სწორედ ერთ-ერთი ის, რაც არის დაუყოვნებლივ გასაკეთებელი, თანაც არამხოლოდ ითხვისში, ხო? ანუ ზოგადად ეს არ არის საგამონაკლისო შემთხვევა ჭიათურაში, შარშანი გივა შემთხვევა ხდებოდა შუქრუჩიც და მუდმივად დგება ეს საკითხის, რომელი ზონა არის საფრთხის შემცველი, სად შეიძლება რომ განვითარდეს გეოლოგიურად საშიში პროცესები, სად შეიძლება იყოს მიტოვებული მაღარო. ეს ყველაფერი ჭიათურის მოსახლეობამ არ იცის, არც დაინტერესებულმა ორგანიზაციებმა, იმიტომ რომ წლების განმავლობაში კომპანია თვითონაც არასაჯაროებს თავის მოპოვების გეგმას, ანუ არავინ არ იცის სად როგორ მოიპოვებს კომპანია და მოპოვების მიღმაც თავისთავად როგორ არის შენახული ძველი მაღაროები, ესეც არ ვიცით და ხშირ შემთხვევაში ესეც აჩვენს ხოლმე პრობლემას. დიახ, გუშინ თქვენ ისაუბრეთ იმაზე, რომ ამ დასკვნაში საერთოდ საუბარი არ არის ჯორჯიან მანგანეზე, ხო, რომელიც უკვე წლებია აწარმოებს სამუშაოებს ჭიათურაში. რამდენად სარწმუნოა თქვენთვის ის, რაც იმ დასკვნაში წერია, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა? რას როგორ აფასებთ აი ამ დასკვნას, რომ გითხრათ? პირველ რიგში ხაზე უნდა გავუსვათ, რომ ეს არის წინასწარი დასკვნა, რომლის ავტორებიც მიუთითებენ იმაზე, რომ ჩაატარეს მხოლოდ ვიზუალური დათვარიელება რეალურად და ეს არის მხოლოდ წინასწარი შეფასება, რომელიც ხო ვერ იქნება მდგომარეობის სრული აღწერის ფორმატი, სულ რამდენიმე გვერდისგან შედგება ეს დასკვნა, თუმცა გეთანხმებით იმაში, რომ ამაში უკვე იკვეთება ცოტა საგანგაშო გარემოებები, კონკრეტულად კი ის, რომ მაშინ ახსენები არ არის შესაძლო პასუხისმგებლობა ჯორჯიან მანგანეზეს, რაც ასევე პირველად არ ხდება ჭიათურაში. ეს მუდმივი სადისკუსიო საკითხია, როდესაც ჩდება ქონების ზიანი, მაშინვე წარმოიშობა ხოლმე მე ეს დებატი, ეს არის მიმდინარე საქმიანობის შედეგი, ეს არის ძველი საქმიანობის შედეგი, ეს არის არასწორი კონსერვაციის შედეგი, დაუშვათ მიტოვებული მაღაროსი თუ არა. ამის გარკვევა შესაძლებელია მხოლოდ დამოუკიდებელი და კომპეტენტური სახელმწიფო ორგანოების მიერ. ამაზე მინდოდა მეკითხა, სწორედ ამ დასკვნაშივე, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა, წერია, რომ სრულყოფილი სურათის მისაღებად არ არის ეს დასკვნა საჭირო და საჭიროა შეიქმნას უწყებათა შორისი კომისია გადაუდებლად. თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ კომისიაში ვინ უნდა შედიოდეს, ვინ უნდა წარმოადგენდეს ამ კომისიას? რა თქმა უნდა, ჩვენც მივესალმებით ამას, რომ შეიქმნას დამოუკიდებელი უწყებათა შორისი კომისია და ვაპირებთ, რომ მივადევნოთ თვალი ამ პროცესს.
და შეგვიძლია გამოვყოთ ორი ძირითადი კრიტერიუმი, როგორც უნდა მომზადდეს ეს სრულყოფილი შესწავლა, ხო? პირველი არის, რომ ეს უნდა, რა თქმა უნდა, შედგებოდეს დამოუკიდებელი ექსპერტებისგან, ხო? რომელსაც რაღაც შესაბამისი კომპეტენცია აქვთ და ეს კომპეტენციები თვითონ დასკვნაში არის მითითებული, ხო? აქ არის ჩვენ გეოლოგის სამუშაო, შეიძლება იყოს ინჟინრის სამუშაო და ასე შემდეგ, ხო? თუმცა ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კვლევა დაეფუძნოს სარწმუნო მონაცემებს, ხო? არ არსებობს დასკვნა კვლევა, რომელიც გაკეთდებოდა არაზუსტი ან არასრულყოფილი მონაცემებით და თვითონ იქნებოდა ზუსტი, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ჯორჯენ მანგანეზმა უზრუნველყოს, რომ ინფორმაცია თავისი მოპოვებით საქმიანობის შესახებ, თავისი საქმიანობის სივრცული განაწილების შესახებ იყოს ხელმისაწვდომი იმ ჯგუფისთვის, ვინც მომამზადებს ამ დასკვნას. და ესეც არის, ასე ჩვენ ვუსვამთ ხაზს. ანუ ორი რამე გვინდა, რომ იყოს ზუსტი მონაცემები, სანდო მონაცემები და რა თქმა უნდა კომპეტენტური დამოუკიდებელი შემადგენლობა ექსპერტების. კომპენსაციის განსაზღვრის წესზე მინდა კითხოთ, თუ კი საბოლოო დასკვნაში საუბარი იქნება მხოლოდ იმაზე, რომ გეოლოგიური ან სეისმოლოგიური მოვლენების გამო განვითარდა, ხო? ის რაც განვითარდა ითხვისში, მაშინ ადგილობრივებს 30,000 ლარის კომპენსირებას გაუწევს სახელმწიფო, ხო? ასევე ვიცით, რომ ითხვისის ტერიტორია ჯორჯიან მანგანეზის სალიცენზიო ტერიტორია და ის არის ვალდებული, რომ მოვლა პატრონობა უზრუნველყოს. რა ვალდებულებები აქვს გარდა ამისა კომპანიას იმ ტერიტორიაზე, სადაც მისი ლიცენზია ვრცელდება? კარგი კითხვა. ეს 30,000 ლარი გასახსენეთ, ეს არის ეკომიგრანტის შემთხვევაში, რაც არის გაწერილი კანონით, ანუ იმ შემთხვევებში, როცა განსახლებას წინ უძღვის ბუნებრივი მოვლენა, ხო, ბუნებრივი სტიქია და უშოთა ასე შემთხვევაში კანონში გაწერილია 30,000 ლარიანი კომპენსაცია, რომელიც ხშირ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი, ხო? თუმცა აქ არის სხვა შემთხვევა, ხო, აქ არის საუბარი იმაზე, რომ ეს ზიანი ამ ადამიანების ქონებას მიაყენა არა ბუნებრივმა სტიქიან, არა სტიქიამ, არამედ კონკრეტულმა დავშოთ შესაძლოა კომპანიამ, ხო? რომლის სამთო მინაკუთს ეკუთვნის ამ ადამიანების საცხოვრებელი ტერიტორია. და ასეთ შემთხვევაში, რაც შეეხება პასუხისგებლობა, როგორ უნდა ნაწილდებოდეს, ამას უნდა არეგულირებდეს საერთო სახელმწიფო განსახლების სტანდარტი, ხო, რომელიც მკაფიოდ იტყოდა მოპოვების დავშოთ ზონაში, როგორ რეგულირდება ადამიანების საცხოვრისი სივრცე, ხო? ჩვენთან ახლა ჭიათურაში არის როგორი მდგომარეობა, რომ ჯორჯიან მანგანეზმა შეიძლება წამოიწყოს მოპოვებითი სამუშაოები ადამიანების კარმიდამოში, ხო? ან მათ სამეურნეო მიწაზე, ხშირ შემთხვევაში მათ საცხოვრებელი სახლის ეზოებშიც, ხო? და კომპენსაციის განსაზღვრის წესი, რომელიც იტყოდა, ხო, რომ აი კომპენსაცია უნდა დაანგარიშდეს ესეთი და ესეთი მეთოდოლოგიით, ხო? ესეთი არ არსებობს, რომელიც იქნებოდა საერთო, ხო? და ამიტომ ვიღებთ ისეთ მოცემულობას, როდესაც ჯერ ხდება ხოლმე დაზიანება და შემდეგ იწყება დისკუსია იმაზე, რომ ვის რა როგორ უნდა აუნაზღაურდეს და როგორ უნდა გამოვითვალოთ კომპენსაცია. ხო, ცხადია, წინასწარ უნდა არსებობდეს ეს ყველაფერი, ჯერ ერთი უნდა არსებობდეს გეგმა მოპოვების, რომელშიც განსაზღვრული იქნება წინ და წინ ის ადგილები, სადაც შეიძლება რომ მოპოვებამ დააზიანოს ქონება, ხო, და ეს იქნებოდა წინ და წინ განსაზღვრული და გვეცოდინებოდა, რომ ადამიანები არ ცხოვრობენ საფრთხეშემცველ გარემოში, ხო, და მეორე მხრივ უკვე ისეთ შემთხვევებში, როცა უკვე ზიანი მომხდარია, ხო, ან როგორც შეიძლება არაპროგნოზირებადი ყოფილიყო ზიანი, ასეთ შემთხვევებში უნდა არსებობდეს ასევე წინასწარ შემუშავებული მეთოდოლოგია კომპენსაციის დაანგარიშების, ხო? ესეც ხდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში საკამათო საკითხი. შარშან შუქრუჩი მაგალითად ეს იყო ერთ-ერთი ცენტრალური, ესე იგი, საკითხი, რაზეც ვერთან ხვდებოდა დაზარალებული მოსახლეობა და მომპოვებელი კომპანია, ხო? ანუ როგორ უნდა მიიღოთ ამაზე მითხრა, სწორედ მეკითხა, რომ არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სახლები ზიანდება და რაც კომპანიის პასუხისგებლობაზე საუბრობენ ადგილობრივები. რა უნდა გაკეთდეს მოკლედ რომ შევაჯამოთ იმისათვის, რომ მსგავსი პრობლემების წინაშე ჭიათურელები აღარ დადგნენ? რა რეკომენდაციები გაქვთ? ხო, ძალიან ბევრი სხვადასხვა რამეა გასაკეთებული ჭიათურაში და შეგვიძლია გამოვყოთ რაღაცა მოკლევადიანი, რაც არის დაუყოვნებლი გასაკეთებელი, ხო, რაც არის მაგალითად უკვე დაზარალებული ოჯახების სამართლიანად კომპენსირება, ხო, და ასევე სასწრაფოდ შეფასება ამ გეოლოგიური რისკების სხვა სოფლებშიც, რაც არის სასწრაფოდ გასაკეთებელი. რაც შეეხება უფრო გრძელვადიან და საშუალოვადიან პერსპექტივაში, ხო, უამრავი რამ არის ცხადია შესაძლებელი, როგორც ვთქვით, ჯორჯიან მანგანეს მართავს სპეციალური სახელმწიფო მმართველი,
რომლის საქმიანობის შეფასებაც ჯერჯერობით სრულყოფილი არ გვინახავს. მას აქვს 14 პუნქტიანი გეგმა, რომელიც უნდა შეასრულოს, რომელიც მოიცავს უამრავ რამეს დაწყებული მდინარე ყვირილას გასუფთავებით, გაგრძელებული გამამდიდრებელი ქარხნების მოწესრიგებით და ეს ყველაფერი არის ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ადგილობრივი ბუნებრივი გარემოსთვის მიყენებული ზარალი შემცირდეს და ამავდროულად გამოირიცხოს ადამიანების საცხოვრებელი სახლების დაზიანება. ეს არის ძალიან გრძელი პროცესი იქნება და უამრავი სხვადასხვა კომპონენტია გამას. ტექნიკური კომპონენტებიც აქვს, ინფრასტრუქტურული კომპონენტებიც აქვს და საკანონმდებლოც და რეგულაციის მიმართულებითაც, ხო, რაც ახსენე, კომპენსაციის სტანდარტი, განსახლების სტანდარტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მადლობა. გიორგი ცინცაძე, სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევარი საუბრობდა ევრონიუს ჯორჯიას ეთერში. არ გადართოთ რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით.